ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატმა განათლების მინისტრის პოსტზე მისი შემცვლელი წარადგინა დღეიდან განათლების უწყებას გიორგი მარგველაშვილის ყოფილი პირველი მოადგილე თამარ სანიკიძე უხელმძღვანელებს. ნატა მახულაძე ესწრებოდა განათლების სამინისტროში მინისტრის წარდგენას, იგი პირდაპირ ეთერში ჩაგორდება ნატა გისმენთ. თამარ სანიკიძე მისაუბრა იმ პრიორიტეტებზე, რომელიც გააჩნია განათლების სამინისტროს და აღნიშნა, რომ კურსი, რომელიც აქვს აღებული სამინისტროს, არ შეიცვლება და მთავარი ეს არის სამინისტროს დეპოლიტიზაცია. გარდა ამისა, ასევე თამარ სანიკიძე მისაუბრა, რა გეგმები გააჩნია მას სამომავლო ზოგად განათლებასთან დაკავშირებით, ასევე პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით, სამინისტროში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით. დღეს ასევე განცხადებები გიორგი მარგველაშვილმაც გააკეთა. რომელიც აღებული გქონდა იმ კურსიდან გადახვევას არ ვაპირებთ. ეს კურსი რეალურად ეხება დეპოლიტიზაციას, რომელიც რეალურად განხორციელდა. კურსი ეხება ასევე სწავლების ხარისხის ამაღლებას. სამი წლის გეგმა გვაქვს გაწერილი, რომლის ფარგლებშიც უნდა მოხდეს ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია ისეთ დონემდე, რომ ბავშვებს შეუქმნათ ზუსტად ის გარემო, რაც აუცილებელია. არის მეორე ნაწილი, რომელიც არის შინაარსი, რომელზედაც მუშაობა დაწყებულია. რეალურად ამ ორი კომპონენტის, ასე ვთქვათ, შეერთებით მივალთ იმ დონეზე, რა დონეც გვაქვს რეალურად იმოწინავე ქვეყნებში. გაიზარდა მასწავლებლების ხელფასები დაახლოებით 25-დან 60%-მდე. ასეთი ხელფასის დაშეხო 70,000-მდე მასწავლებელს. დაფუძნდა სასკოლო ავტობუსების პროგრამა. 16,000 ბავშვი სარგებლობს ამ მომსახურებით. შეიქმნა უფასო სახელმძღვანელოების პროგრამა. სექტემბერში ყველა ბავშვი საჯარო სკოლაში მერხზე დახვდება წიგნები. მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელსაც დღეს ვდგავთ, ეს არის ის, რომ ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, დიმიტრი უზნაძის ფსიქოლოგიის ინსტიტუტის აღდგენით იწყება ქართული მეცნიერების წარსულის აღიარება და ახალი მეცნიერების მშენებლობა. საპრეზიდენტო კანდიდატმა გიორგი მარგველაშვილმა განმარტა მისი საპრეზიდენტო კამპანიაში ჩართვა უკვე დღეიდან იწყება, თუმცა ჟურნალისტებთან დეტალურ შეხვედრას საკუთარ გეგმებზე ის უახლოეს მომავალში გამართავს. დიდი მადლობა, ნატა მახულაძე საუბრობდა პირდაპირ.